მოგესალმებით ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთე დოლიძე ვარ. ქსის ხელოვნურად გადაკეტვის ბრალდებით დაკავებები გრძელდება. დღეს ფორმულას ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი და კიდევ 4 ადამიანი დააკავეს. გუშინ ამავე ბრალდებით ჟურნალისტი ვახოსანაიაც დააკავეს, რომელსაც 6 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა. 14 დღიანი პატიმრობა შეეფარდათ ლევან ჯობავასა და შალვა ჩუბინიძეს. ასევე სასამართლომ ადმინისტრაციულ სამართალდამხმარად ცნო დავით გოგიჩაიშვილი და მას 6 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. დღიანი პატიმრობა მიესაჯა ვახოსანაიას, ჟურნალისტს, ადამიანს, რომელიც უკვე 300 დღეზე მეტია მონაწილეობას იღებს პროტესტში. არც ერთი სამართალდამღება არ ჰქონია დღემდე, თუმცა ამის მიუხედავად სასამართლომ შეაფასა мотиваცია, რომ მისი ყოველდღიური რუსთაველზე ყოფნა არის თურმე ხელოვნურად გადაკეტვა გზის. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ის მცხეთის იზოლატორში იქნება 6 დღის განმავლობაში, ვიდრე პროცესი არ დაიწყო, მე ვახოსთან შეხვედრის საშუალებაც არ მომეცა, არც მტკიცებულებები გქონდა გადმოცემული, რამდენიმე გვერდი იყო წერილობითი მტკიცებულება და ვიდეო მტკიცებულებები, რომლებიც რეალურად 20-25 წუთით ცდებოდა ერთმანეთს. ლევან ჯობავას მიმართ სასამართლომ გაიმოიყენა უმკაცრესი სახდელი, მას 14 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა, რაც არის ძალიან მკაცრი. მას ედავებიან 18 ოქტომბრის გზის გადაკეტვა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა წარმოდგენილი 17 ოქტომბრის მასალები, რომელიც საერთოდ არავითარ კავშირში არ იყო. ამ შემთხვევაში მოხდა ფაქტთან დაკავშირებით, ასევე იყო სხვა ვიდეო მასალებიც, სადაც ლევანმა განმარტა, რომ ის ძალიან გვიან იყო მისული. შალვაც სამართალდამღებად თავს ბუნებრივია არ თვლის, იმიტომ რომ ის გამოხატავს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების ნაწილში იცავს მის უფლებას, გამოხატავს მის პოზიციას და ეს არ უნდა იქნეს შეფასებული როგორც სამართალდამღება და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია განისაზღვროს და ასე ვთქვათ, განიმარტოს ისე რომ დღევანდელი ქართული ოცნების მხოლოდ და მხოლოდ დაშინება, ტერორის რაღაც ერთ-ერთი მიმდინარეობა. უფრო ადრე 17 ოქტომბერს დააკავეს კიდევ 10 პირი, მათ შორის არიან ოზურგეთელები კახა კვაჭანტირაძე და სიმონ მახარაძე. კვაჭანტირაძე ქალაქ ოზურგეთში, სიმონ მახარაძე კი სოფელ გომში აიყვანეს. მათ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდეს. დაკავებულებს ბრალად ედებათ ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობა, ნაწილს კი ბრალი დამატებით წარდგენილი აქვს შემდეგი მუხლით: სტრატეგიული და განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტის ხელში ჩაგდების მცდელობა, ჩადენილი ჯგუფურად. კახა კვაჭანტირაძე და სიმონ მახარაძე ბრალს არ აღიარებენ და თავს დამნაშავედ არ მიიჩნევენ. კახაბერ კვაჭანტირაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრია და პარტიაში კომენტარს აკეთებენ. ჩვენი პარტიელი და თანამებრძოლი კახა კვაჭანტირაძე უწესიერესი კაცი, ადამიანს, რომელსაც ეს ქვეყანა ძალიან უყვარს. დღეს დილით 5 საათზე, როგორც ტერორისტებს იჭერენ, 30 კაციანი სპეცოპერაცია ჩაუტარეს შეიარაღებული პირების თანდასწრებით. ოფიციალური მოტივი, როგორც მისი ოჯახის წევრები გვეუბნებიან, იყო, პოლიციელზე ძალადობა 4 ოქტომბრის თემაზე. ამით შემოიფარგლენ, ეს განჩინება წაუკითხეს და დილის 5 საათზე წაიყვანეს სახელიდან და ამ დრომდე არც ოჯახმა, მეგობრებმა, მისმა თანამებრძოლებმა არ ვიცით სად იმყოფება და ჩვენი ინფორმაციით მას გულის პრობლემები აქვს, საბატყოფოშიც კი იყო ამ თემასთან დაკავშირებით რამდენიმე კვირის წინ და უკავშირებთ ამას, რომ შესაძლოა ის ფიზიკური ძალადობის მსხვერპლის გახდა და ცუდაც არის, იმიტომ რომ არც ერთი იზოლატორში არ არის და სუსი ამბობს, რომ სადღამოს გადაიყვანენ სადღაც გამოჩდება. ეს ფაქტიც იმას მეტყველებს, რომ დაჭერის შემდეგაც არავინ არ არის დაზღვეული სად აღმოჩნდება და როგორ მდგომარეობაში იქნება. კანონი მხოლოდ მუშაობს მათთვის, ვინც მისი აღსრულებას ახდენს ძალისმიერი მეთოდებით. პარტიამ გახარია საქართველოსთვის პარლამენტში შესვლის გადაწყვეტილება მიიღო. შესაბამისი განცხადება პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა გიორგი შარაშიძემ ბრიფინგზე გააკეთა. შარაშიძის თქმით, საკანონმდებლო ორგანოსა და საკრებულოების ტრიბუნების არ გამოყენება არა მხოლოდ შეცდომა, არამედ დანაშაულია ქვეყნისა და ერის წინაშე. აღნიშნული გადაწყვეტილების გამო გახარიას გუნდი პოლიტიკური კრიტიკის ობიექტი გახდა. პარლამენტის ბოიკოტმა, რაც მთელი პოლიტიკური პროცესის ბოიკოტში გადაიზარდა, ოპოზიცია ფაქტობრივად გააქრო პოლიტიკური ასპარეზიდან. შედეგად, ოცნებას შესაძლებლობა მიეცა ძალიან სწრაფად ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე ემოქმედა და დაემძიმებინა ავტორიტარიზმი, რამაც 4 ოქტომბრის პროვოკაციამდე მიგვიყვანა. ჩვენ არავის ვადანაშაულებთ გარდა საკუთარი თავისა. 1 წლის წინ ვერ შევძლებთ საზოგადოებისა და პოლიტიკური სპექტრის დარწმუნება, რომ პარლამენტის მანდატების გაუქმება იყო შეცდომა. დღეს ჩვენ აღარ ვაპირებთ არც საკუთარი შეცდომების ტყვეობაში და არც ილუზიებში დარჩენას და
თავის მოტყუებას. ვიწყებთ ხალხისთვის განკუთვნილი ყველა პოლიტიკური ინსტრუმენტისა და პლატფორმის ხალხის სამსახურში დაბრუნებას, რადგან საქართველოს წარმომადგენლობითი ორგანოები, მუნიციპალურ დონეზე საკრებულოები და ეროვნულ დონეზე პარლამენტი არ ეკუთვნის ოცნებას და ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ ქართველ ხალხს. პარლამენტის და საკრებულოების ტრიბუნის არ გამოყენება განსაკუთრებით ამ რთულ პერიოდში არა მხოლოდ შეცდომა, არამედ დანაშაულია ქვეყნისა და ხალხის წინაშე. საქართველოს პარლამენტში საქართველოს მოქალაქეების ხმა და განსხვავებული აზრი უნდა ისმოდეს. ჩვენი გუნდის გადაწყვეტილება იყო თავიდანვე განსხვავებული, ჩვენ ჩავხსენთ მანდატები, დავტოვეთ საქართველოს პარლამენტი, შესაბამისად ეს საკითხი არის ამოწურული ჩვენთვის, ამ მოწვევის პარლამენტთან არავითარი შეხება არ ქონია და არ გვექრება არალეგიტიმურ პარლამენტში, რომელმაც შექმნეს ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისია, რომელიც ასამართლებს თანამედროვე საქართველოს ისტორიას და რომელიც არის არალეგიტიმურად შეკრებილი ორგანო, ჩვენ ვერ ვხედავთ ასეთ ორგანოში ყოფნის რაიმე აზრს. გახარიას ეს გადაწყვეტილება არის ჯერ ერთი ღალატი ქვეყნის შიგნით საქართველოს თითოეული მოქალაქის ყველა პროტესტში მონაწილე ადამიანის პოლიტიკური პარტიების, პოლიტიკური პატიმრების, რომლებიც ციხეში არიან. პარლამენტის წევრები რო იყვნენ, მე ვყოფილი ვარ და მახსოვს როგორი მშიშრები იყვნენ და როგორ ეშინოდათ იმისი რომ ოდნავ წინააღმდეგობა გაეწიათ მან და ჩემი დასაცავი ხდებოდნენ ხოლმე ჩხუბის დროს. შესაბამისად ახლა ვინმეს მოლოდინი იმისი რომ მათ პარლამენტიდან შეუძლიათ დაანგრიონ ქართული ოცნება არავის არ აქვს ნამდვილად და ამისი თვითონაც არ ჯერათ მათი ერთადერთი мотиваცია არის ქართულ ოცნებასთან ვაჭრობა მათ შორის გახარია ელაპარაკებოდა ქართულ ოცნებას რომ იმის სანაცვლოდ რომ ის არ გააუქმონ და იმის სანაცვლოდ რომ მან რაღაცნაირად იარსებოს ის მზად იყო ქართული ოცნებისთვის ლეგიტიმაცია მიეცა და შესულიყო პარლამენტში 3 წელი ვერ გაძლო ოპოზიციაში და სუპერძალოვანი მინისტრობიდან აგერ სუპერ შიშარა გაქცეულ ადამიანამდე რომელიც ბერლინშია შეფარებული ეხლა და პირსბანს ბიძინა ივანიშვილს ეს ყველაფერი იკითხებოდა კიდეც მოცემულობიდან როდესაც მათმა ბელადმა განაცხადა რომ შეცდომა იყო საქართველოს პარლამენტში არ მოსვლა და მანდატებით არც სარგებლობა. ამ პარტიის 12 წევრი უკვე გახლავთ. საქართველოს პარლამენტის წევრი, ისინი უბრალოდ არ დადიოდნენ ამ დღემდე სხდომებზე. არც ამ ეტაპზე გვაქვს ჩვენ იმის იმედი, რომ რეალურ საკანონმდებლო საქმიანობაში ვინმე ჩაერთვება, თუმცა ისინი ალბათ უკვე აქ ახლოდან საპარლამენტო მანდატის ფარგლებში პარლამენტში გააჟღერებენ იმ სურვილებს და მიზნებს, რაც გარე ძალებს უცხოეთიდან აქვთ. ლუქსემბურგში ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოს შეხვედრა მიმდინარეობს. სხვა თემებთან ერთად საქართველოს საკითხებსაც განიხილავენ. შეხვედრის დაწყებამდე ევროკავშირის ლიდერებმა და წევრი ქვეყნების დიპლომატებმა მედიასთან განცხადებებიც გააკეთეს. გაფართოების საკითხებში ევროკომისარმა მარტა კოსმა თქვა, რომ საქართველოში მიმდინარე მოვლენები შემაშფოთებელია. მან მოუწოდა საქართველოს მთავრობას მოусმინოს ხალხს, ესაუბროს სამოქალაქო საზოგადოებასა და მიჰყვეს მათ სურვილს გახდნენ ევროპის ნაწილი. მედიასთან კომენტარი გააკეთა ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრმაც, რომელიც თბილისში ვიზიტით ყოფნისას რუსთაველზე აქციაზეც იმყოფებოდა. მისი თქმით, რაც საქართველოში ნახა ძალიან შემაშფოთებელია. ჩვენ ასევე განვიხილავთ საქართველოში მიმდინარე შემაშფოთებელ მოვლენებს. ბოლო სამარჩევნებში, მიმდინარე საპროტესტო აქციებში, ასევე გამოკითხვებშიც საქართველოს მოსახლეობამ აჩვენა, რომ მათ ევროპული მომავალი სურთ, მაგრამ არა მთავრობას. როგორც ჩანს, მათი მთავრობა არ უსმენს საკუთარ ხალხს და არ სურს ევროპული გზით სიარული. როგორც იცით, ოპონენტები დაპატიმრებული არიან, ჟურნალისტების და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს კი აჩუმებენ. ამავდროულად ხელისუფლებაში მყოფი პირების მიერ წახალისებულია ევროპის, ევროკავშირის წინააღმდეგ დეზინფორმაცია. ამიტომ ჩვენ ვგმობთ ამ ცრუ ნარატივებს და ვგმობთ ყველა თავდასხმას ევროპულ ინსტიტუტებზე, ევროპული ინსტიტუტების წარმომადგენლებსა და ჩვენ წევრ სახელმწიფოებზე. მოვუწოდებთ საქართველოს მთავრობას მოусმინოს თავის ხალხს, იყოს ინკლუზიური, ესაუბროს სამოქალაქო საზოგადოებას და მიყვეს მათ სურვილს, გახდნენ ევროპის ნაწილი.
სამხრეთ კავკასიიდან ცოტა ხნის წინ დავბრუნდი და სამწუხაროდ რაც საქართველოში ვნახე ძალიან შემაშფოთებელია. რიგითი ადამიანების წინააღმდეგ ქუჩებში რეპრესიები არის ის, რაც მიუღებელია. საქართველოს ერთ სულ მოსახლეზე იმაზე მეტი პოლიტიკური პატიმარი ყავს ვიდრე რუსეთს, რაც ძალიან ძლიერ სიგნალს გვიგზავნის ყველა ჩვენგანს. ცხადია, ეს არ არის ევროპული გზა, მაგრამ ეს არც ის გზა, რაც ქართულმა ხალხმა აირჩია, ასე რომ ამ კუთხითაც მტკიცედ უნდა ვიყოთ. საქართველო ახლოს იყო ევროპულ გზასთან და ახლა ვხედავ, რომ ისინი დისტანცირდებიან. ეს სამწუხაროა. ისიც კი მოვისმინე, რომ არჩევნები იყო რთული. მე არ ვარ რომელიმე მაკონტროლებელი საბჭოს ან ორგანოს წევრი, თუმცა მოვისმინე, რომ ხალხი ახლა ძალიან უკმაყოფილოა. არჩევნები კარგად თუ ჩატარდა, შედეგებს პატივი უნდა ვცეთ. თუ არა, მაშინ უნდა ვნახოთ, რისი გაკეთება შეიძლება. საქართველოს არჩეული აქვს ევროპული მომავალი. ახლა მე არ მაქვს მტკიცებულება, რომ არჩევნები სამართლიანი არ ყოფილა. თუ ასე არ არის, ჩვენ უნდა განვიხილოთ ეს და კიდევ სამწუხაროა თუ ისინი დაშორდებიან ევროპას. ისინი ახლოს იყვნენ ევროპასთან. საქართველოს საკითხზე დღეს გავმართავთ დისკუსიას. ჩვენ გვინდა რომ ქართველი ხალხის მისწრაფებებს მივცეთ წინსვლის საშუალება ევროპული გზისკენ. ჩვენ გვინდა რომ ამ მისწრაფებას პატივისცენ. ეს არის სულისკვეთება, რომლითაც ჩვენ განვიხილავთ და მივმართავთ საქართველოს მთავრობას. რა თქმა უნდა, ყველა ვარიანტი განიხილება. ევროპულ მიდგომასთან დაკავშირებით საქართველოში ბოლოდროინდელი მოვლენები დიდ იმედგაცრუებას იწვევს. ჩვენ მოქალაქეების მხარეს ვართ, ჩვენ მათ მხარს უჭერთ, თუმცა მთავრობა და მთავრობის მოქმედებები მიუღებელია. ამიტომ როგორც ვთქვი, ყველა ვარიანტი განიხილება. როგორ გაგრძელდება საქართველო-გერმანიის ურთიერთობა? ელჩის პიტერ ფიშერის კონსულტაციებისთვის გაწვევის საკითხს ოპოზიციის ნაწილი ნეგატიურს უწოდებს და აცხადებს, რომ ქართული ოცნება რუსულ ორბიტაზეა გადასული და მათი მიზანი საქართველოს იზოლაციაში მოქცევაა. მართლ პარტიაში კი იმედოვნებენ, რომ საქართველო-გერმანიას შორის შენარჩუნდება მრავალწლოვანი ურთიერთობა. თუმცა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრომ შემდეგი განცხადება გამოაქვეყნა. უკვე რამდენიმე თვეა საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ევროკავშირის, გერმანიის და ასევე პირადად გერმანიის ელჩის პიტერ ფიშერის წინააღმდეგ აგიტაციას ეწევიან. აქედან გამომდინარე, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა იოჰან ვადელფულმა მიიღო გადაწყვეტილება გაიწვიოს ელჩი ფიშერი კონსულტაციებისთვის შემდგომ ქმედებებთან დაკავშირებით. ნათქვამია განცხადებაში. გერმანიის ელჩზე ეს მიზანმიმართული თავდასხმა და აგრესია, რასაც ახორციელებს ქართული ოცნება უკვე დიდი ხანია, აღრმავებს ამ ქვეყნის საქართველოს თვითიზოლაციას და საქართველოს აკარგინებს საერთაშორისო პარტნიორებს და ტოვებს მტრის რუსეთის ამარა. თავდასხმის ობიექტი ყოფილა ევროკავშირის ელჩიც და ზოგადად ყველა ევროპული ქვეყნის ელჩი ამ ქვეყანაში ნათლად მიუთითებს იმ გზას, რომელიც 13 წლის განმავლობაში არჩეული აქვს ქართულ ოცნებას. ეს არის საქართველოს იზოლაცია, ეს არის საქართველოს ევროპული კურსის ისე დაზიანება, რომ მას პერსპექტივა არ ჰქონდეს. როგორც ჩანს, გერმანიის ხელისუფლებაში დაფიქრდნენ იმაზე, რომ მოქმედი ელჩი სამწუხაროდ ნაცვლად იმისა, რომ ასრულებდეს ხიდის როლს მთავრობებს შორის, მან აირჩია კედლის როლი ჩვენს ქვეყნებსა და მთავრობებს შორის, რაც სამწუხარო არის. ხედავდით მისის მხრიდან თავდასხმებს საქართველოს ხელისუფლებაზე, ხედავდით მისი მხრიდან მხარდაჭერას რადიკალური ჯგუფების მიმართ, რაც სამწუხარო იყო. მე სხვა დროსაც ვთქვი, 30 წლიანი განსაკუთრებული პარტნიორობა სამწუხაროდ გერმანიის ელჩის ხელში დავიდა ძალიან დაბალ ნიშნულზე. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს არის გადატვირთვის სიგნალი. რა თქმა უნდა, მზად ვართ ჩვენ, რომ ჩვენი ურთიერთობები გერმანიასთან დაბრუნდეს იქ, სადაც ის იმსახურებს, რომ იყოს. სამტრედია გრიგოლეთის ჩქაროსნული მაგისტრალის მესამე 12 კილომეტრიან მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოები ინტენსიურად გრძელდება. პროექტი ითვალისწინებს 4 ზოლიანი ასფალტ-ბეტონის გზის, 6 ხიდის, 2 სატრანსპორტო კვანძის, საქონლის და საველე გასასვლელების მოწყობას. პროექტის ფარგლებში პირველ 6 კილომეტრზე უკვე დასრულებულია გზის საფარის ზედაფენის დაგება, ლითონისა და ბეტონის თვალამრიდების მონტაჟი. მიმდინარეობს საგზაო ნიშნებისა და ჰორიზონტალური მონიშნების სამუშაოები. აღნიშნული მონაკვეთის გახსნა ავტოტრანსპორტისთვის მიმდინარე წლის ბოლომდეა დაგეგმილი. სამტრედია გრიგოლეთის მაგისტრალი 4 მონაკვეთად არის გაყოფილი, საიდანაც მეორე და მეოთხე მონაკვეთები უკვე ექსპლუატაციაშია შესული. ახალი გზა აღმოსავლეთ-დასავლეთის საერთაშორისო სატრანსპორტო დერეფნის ნაწილია და მთლიანობაში 52 კილომეტრს მოიცავს. ზესტაფონ ქუთაისის შემოვლით იწყება და გრიგოლეთში მდინარე სუფსასთან მთავრდება.
მშენებლობა ფინანსდება ევროპის საინვესტიციო ბანკის ესხითა და სახელმწიფო ბიუჯეტის თანადაფინანსებით. ვინახულეთ სამტრედია გრიგოლეთის ჩქაროსნული მაგისტრალის მესამე ეტაპის მშენებლობის სამუშაოები პროექტი დასმით ფაზაშია და უახლოეს პერიოდში გაიხსნება. აღნიშნულ პროექტს აქვს ძალიან დიდი ეკონომიკური დატვირთვა რეგიონისათვის, ასევე პროექტის განხორციელების შემდეგ მოხდება ტრანსპორტის ნაკადების გადანაწილება, რაც რა თქმა უნდა შეამცირებს გადაადგილების უსაფრთხოებას და რა თქმა უნდა შეამცირებს გადაადგილების დროს. რეგიონის მასშტაბით ხსნება კიდევ ერთი მონაკვეთი ლანჩხუთი ბათუმის დამაკავშირებელი მაგისტრალზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის თავისუფალი მოძრაობისთვის, სადაც პრობლემები იყო გადაადგილებაზე ლანჩხუთის ტერიტორიაზე. და მივესალმებით კიდევ ამ მონაკვეთის დამატებას, რომელიც გაიხსნება უახლოეს მომავალში. ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობის გადაადგილების კომფორტისთვის ამ მაგისტრალების მშენებლობა არა მხოლოდ კომფორტისთვის, არამედ ვფიქრობთ, რომ ეკონომიკურ განვითარებას მაქსიმალურად ხელს უწყობს ჩვენი საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება და ჩვენი სამინისტრო მთავრობა აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ახალი პროექტი დაიწყოს და რაც შეიძლება მალე განხორციელდეს. დღეისათვის სულ ეს გახლდათ, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.